გამოიწერეთ. პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ სიცრუეა, როდესაც უმრავლესობა საუბრობს იმაზე, რომ თითქოს ეს შესწორებები არ გამოხატავს კონგრესის და წარმომადგენელთა პალატის შეხედულებას. იმიტომ რომ თქვენ როგორც ნახეთ გუშინ გამოქვეყნებულ დოკუმენტში, წარმომადგენელთა პალატამ დაამტკიცა სწორედ ის კანონპროექტი იმ შესწორებით, რომელზეც არის საუბარი, სადაც კონგრესის თხოვს სახელმწიფო დეპარტამენტს წარადგინოს ანგარიში ქვეყანაში დემოკრატიის და კანონის უზენაესობის პრობლემებთან დაკავშირებით. ეს თავისთავად არის ერთი სიცრუე და მეორე სიცრუეა, რომ ეს არ არის არაფერი საგანგაშო, იმიტომ რომ თქვენ თუ გადახედავთ და შეგიძლიათ შეისწავლოთ ყოველ წელს გასული წლების მანძილზე მიღებული მსგავსი აქტი, როდესმე თუ აკეთებს რაიმე მსგავს ჩანაწერს და თქვენ ნახავთ, რომ ესეთი ჩანაწერი არასდროს საქართველოს და ამერიკის შეერთებული შტატების დიპლომატიური ურთიერთობების ისტორიის მანძილზე თავდაცვის თანამშრომლობის აქტში არანაირი მსგავსი ჩანაწერი არასდროს არ გაკეთებულა. ეს კეთება პირველად. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ განგაშმა საქართველოში შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით მიაღწია უპრეცედენტოდ მაღალ ნიშნულს ვაშინგტონში და ეს ნიშნავს იმას, რომ მოახლოებულ არჩევნებს ვაშინგტონი დააკვირდება ბევრად უფრო დიდი ყურადღებით, ვიდრე ოდესმე ფრანს ურთიერთობებში. აი მას ნიშნავს ეს ჩანაწერი. ახალი არის. არა, არ ყოფილა მე როგორც შემი როგორც გაგიმარდეთ, მსგავსი პრეცედენტი არ არსებობს. თან შეგიძლიათ ამოიღოთ და შეისწავლოთ 30 წლის მანძილზე, თითქმის 30 წლის მანძილზე საქართველოს მიერ დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ამერიკის შეერთებული შტატები ეხმარება ჩვენს ქვეყანას თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის თვალსაზრისით. არასდროს მსგავსი ჩანაწერი არც ერთ საბიუჯეტო აქტში, რაც შეეხება თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას, არ გაკეთებულა. ამიტომ ეს არის ტყუილი და სიცრუე, რასაც ამბობს ქართული ოცნება, რომ ეს არ არის საგანგაშო, ან ამაში არაფერი ახალი არ არის. რაც შეეხება რა არის ამაში ახალი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გუშინ გამოქვეყნდა უკვე სრული პალატის მიერ მიღებული შესწორება, რომელზეც ქართული ოცნება ერთი კვირის წინ გვეუბნებოდა, რომ ესეთი შესწორება ბუნებაში არ არსებობს, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს ჩვენ საზოგადოებას, რომ საქმე აქვს ხელისუფლებასთან, რომელიც ურცხვად უბრალოდ იტყუება, შავი ტექსტზე დაწერილ ტექსტზე ამბობს, რომ არ არსებობს და ეს ტექსტი გუშინ გამოაქვეყნა კონგრესმა, შეგიძლიათ ამობეჭდოთ და წაიკითხოთ. აი ეს არის სიახლე, კიდევ ერთი სიცრუე და კიდევ ერთი საფრთხე ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობებისთვის, რომლის არსებობასაც უარყოფს ხელისუფლება. და ერთი არა კადრებზე ვკითხო. გახარია მაგალითმაცხადება და განცხადება, რომ დაიწყება დახმარების ეტაპი და ამისთან დაკავშირებით, რომ თავის საზოგადოებრივი წინასწარ არჩევნებს ის რომ არის ეს 200 ვარიანტიო ყველა პირველ რიგში ჩვენ ჯერ კიდევ კრიზისის დაწყებისას წარმოადგენთ რეალური ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც ითვალისწინებდა ფართო მასშტაბიან დახმარებას, რომელიც დაფარავდა ყველა საქართველოს მოქალაქეს, როგორც დასრულს, ასევე ბავშვებს და იყო ბევრად უფრო მასშტაბური და ჩვენ დათვლილი ბიუჯეტი წარმოადგენთ, როგორ შეიძლებოდა ამის განხორციელება. ამიტომ ის წინადადებაც კი, რომელიც აეხლა მოახლოებული არჩევნების და წაგების შიშით გახარიამ გააჟღერა, არის რეალურად ძალიან აცტენაში იმ საჭიროებებთან, რაც აქვს ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენ საზოგადოებას. და გარდა ამისა, დახმარებების გარდა, ბატონო გახარიამ თუ შეიძლება აუხსნას ჩვენს მოქალაქეებს, რა არის სახელმწიფოს პოლიტიკა, რაც შეეხება ბიზნესის გახსნას, რაც შეეხება იმ პირობების შექმნას, რომელიც ბიზნესს მისცემს გადარჩენის შესაძლებლობას, იმიტომ რომ ქვეყნის ტურისტებისთვის თუ ვიზიტორებისთვის გახსნის პოლიტიკა არის სრულიად აუხსნელი და გაუგებარი არის, რატო კოტრდება ბიზნესები დღეში, რამ არ ვიცი, ალბათ 10-10-ობით ბიზნესი კოტრდება, როდესაც იმ ქვეყნებიდან, სადაც კოვიდის გავრცელების საფრთხე არის ძალიან დაბალი, არ უშვებენ ადამიანებს, რომლებსაც სულ ქვეყანაში ჩამოსვლა და შესაბამისად ამ ქვეყანაში ბრუნდება. და აი ეს იქნებოდა საინტერესო, რომ აი ეს რა ხელისუფლების პოლიტიკა აქვს. ამას ახსენებს.
ბაქოში შორის საბჭოს წევრები მიწერს უჭერხას საქართველოს დამოუკიდებლობის სუვერენიტეტს ტერიტორიული მთლიანობის ამასთან დაკავშირებით შეხედვას. ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და გაეროს უშიშროების საბჭო შესაბამისად ხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ უბრუნებას, თქვენ ალბათ ნახეთ რუსეთის ხელისუფლების პასუხი ამაზე და ჩემთვის ძალიან შემაშფოთებელია, რომ რუსეთის ხელისუფლების რიტორიკა ერთ-ერთში იმეორებს იმ რიტორიკას, რაც აქვს დღევანდელ საქართველოს ხელისუფლებას ამ თემაზე. ანუ რუსეთის ხელისუფლება ისევე როგორც ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ერთხმად ადანაშაულებს მომხდარში ქართულ სახელმწიფოს და ეს არის ჩვენთვის საგანგაშო, თორე საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს მხარდაჭერა ბევრად უფრო ხმედითიც უნდა ყოფილიყო. რომარა ის დაკარგული წელიწადები 8 წელიწადი რომელიც ჩვენ დავაკავეთ დღევანდელი ხელისუფლება. ეს არის ამ მომენტიდან თუ მის თავზე ასეთი ცირკული პროცესი როგორც საერთაშორისო თანამეგობრობის ჩვენ ძალიან ცირე პროგრესი გვაქვს 2000-ში, იმიტომ რომ 2012 წლიდან ქვეყანას მართავს ხელისუფლება, რომელიც კიდევ ერთხელ უმეორებს ერთ-ერთზე იმეორებს რუსეთის გზავნიდან 2008 წლისთან დაკავშირებით, ადანაშაულებს საკუთარ ქვეყანას და საკუთარ სახელმწიფოს, ქვეყანას მართავს ხელისუფლება, რომელმაც მიიღო დაკვეთა ბიძინა ივანიშვილისგან, რომ საქართველოს როგორც პრობლემა საერთაშორისო წესრიგიდან უნდა მოიხსნას და საქართველოზე არ უნდა იყოს საუბარი საერთაშორისო ასპარესზე. და რა თქმა უნდა, შესაბამისად, როდესაც 8 წელიწადი აქვს გავს ხელისუფლება მართავს ქვეყანას, არანაირი პროგრესი არ ჰქონია და არ შეიძლება რომ ყოფილიყო ამ ხელისუფლების პირობებში პირიქით. ჩვენ რა თქმა უნდა ვფიქრობთ იმაზე, როგორ შეიძლება გამოყენებული იქნას მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური რესურსი მაქსიმალურად ბიძინა ივანიშვილის დამარცხების ფორმულაში, ვფიქრობ, რომ ის გადამწყვეტს ითამაშებს. კონკრეტულად როგორ შემოყალიბდება თავად მიხეილ სააკაშვილის და პარტიის პოზიცია, ამას ვაცნობებ საზოგადოებას, როდესაც ამისთვის მზად ვიქნებით. გავდოსავლებ. ეუთოდრის წარმომადგენლებს უნდა შევხვდეთ, ეს თუ შევხვდეთ. მე არ ვიქნები შეხვედრაზე, მაგრამ ჩვენი პარტიის წარმომადგენლებს შევხვდებიან. მე მგონი ეს არ იყო. და რა თემებზე გაამაღლებთ? თქვენ ხედავთ არჩევნების, თქვა ჯერ კიდევ არჩევნებამდე რამდენიმე თვე არის დარჩენილი და უკვე დაიწყო ის უკანონო ქმედებები, რაც ჩვენ აქამდე გვინახავს არჩევნებზე, გულისხმობ მაგალითად ამორჩევნის მოსყიდვის ფაქტებს, რომლებიც უკვე მრავლად დაფიქსირდა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, გვექნება საუბარი ეუთოს და ოდირის წარმომადგენლებთან იმ წინა საარჩევნო გარემოზე, რომელიც ქვეყანაში არის შექმნილი, მათ შორის გამოვლენილ დარღვევებზე და იმ მექანიზმებზე, რომელიც ჩვენი აზრით საერთაშორისო დამკვირვებლებმა შეიძლება გამოიყენონ უახლოეს ქვეყნებში ქართველი ხალხის თავისუფალი არჩევანის დასაცავად. ხუშდო ფაქტორს რომ დავუმდოთ. აი ხოლმე ეს კონკრეტულ საზოგადოებას. ქართველს უნდა შეესაბამება თუ არა რომ ამ ზით მოსაჩვენებელი როგორ შეიძლება წელს. სიმენ. ჩვენ ხედავთ რომ ქართული ოცნება მიმართავს ჩვეულ მეთოდებს, როგორ ჩანს, ეს არის ამორჩევლის მოსყიდვა, ამორჩევლზე ზეწოლა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. მე მინდა უბრალოდ თქვა, ყველა იმ ადამიანის გასაგონად, ვისაც ქართული ოცნება აიძულებს მონაწილეობა მიიღოს მსგავს კანონ დარღვევებში, რომ ფაქტიურად აი დღესაც დადასტურდა კიდევ ერთხელ კონგრესის შესაბამისად მიღებულ დოკუმენტში, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში არ არსებობს არჩევნები, რომელსაც უფრო ყურადღებით დააკავებდა საერთაშორისო თანამეგობრობა და რომელსაც ექნება უფრო მკვეთრი რეაგირება დარღვევების შემთხვევაში და მოუწოდებ ყველას, რომ გაითვალისწინონ შესაბამისად შექმნილი ვითარება და ხელს მომოაწერენ იმ უკანონო დავალებებზე, რომელსაც იღებენ ზემდგომი ორგანოები. მარცხენა მხარე, ცოტა დაწიეთ მიკროფონი. მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებამ ძალიან კარგად იცის, რომ ისედაც შემცირებული